მკვლევარების ერთ პროექტზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც ქართული და ოსური პოეზიის ანთოლოგიას აერთიანებს. პროექტის ფარგლებში ახალგაზრდა მკითხველისთვის განკუთვნილია როგორც ქართულ ოსური, ასევე ოსურ-ქართული ილუსტრირებული ლექსიკონები და მეცნიერული მონოგრაფიები. Სწორედ ამ პროექტის მნიშვნელობასა და დეტალებზე ვისაუბრებთ ახლა ჩვენ სტუმრებთან ერთად. Მაშ ასე წარმოგიდგენთ ქეთი მორჩილაძე, გაეროს განვითარების პროგრამის პროექტის მენეჯერი და პროფესორი ნაირა ბეპიები. Კვლევარი ორგანიზაცია კავკასიური მოზაიკის ხელმძღვანელი. Დილამშვიდობის, დიდი მადლობა რომ გვეწვიეთ. Დილამშვიდობისა, მადლობა რომ ჩვენი სტუმრები ხართ დილიდან. Როგორც ვიცით, 2 ნოემბერს გამართა ამ კონკრეტული პროექტის წარდგენა და ახლა შეგვიძლია კიდე უფრო ფართო აუდიტორიას ვესაუბროთ მის შესახებ. Ცხადია პირველი კითხვა ლოგიკური იქნება ალბათ რომ დავსვათ ამ პროექტის მიზანი. Რა არის მისი მთავარი მიზანი? გამარჯობა დილამშვიდობისა. კავკასიური მოზაიკის მიერ განხორციელებული ეს მნიშვნელოვანი პროექტი ერთ-ერთია კობერნის მხარდაჭერილ ინიციატივებს შორის, რომლებიც მშვიდობის მშენებლობას ემსახურება და კონფლიქტით დაზარალებულ საზოგადოებებს შორის ნდობის აღდგენას ისახავს მიზნად. კობერნი გაეროსა და ევროკავშირის ერთობლივი ინიციატივაა, რომელიც უკვე 10 წელზე მეტი აქტიურად და წარმატებით მუშაობს. ზუსტად ამ წარმატებამ განაპირობა ის, რომ ჩაერთნენ სხვა დონორები დაინტერესდნენ. უკვე 2 წელზე მეტია ბრიტანეთის მთავრობა მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა პროექტის გაფართოებასა და განვითარებაში. კობერმის არეალი საკმაოდ ფართოა. მისი მეოთხე ფაზა სრულდება უკვე და ამ დროის განმავლობაში 200-ზე მეტი ერთობლივი ინიციატივა განხორციელდა. ძირითადი ნაწილი ევროკავშირის დაფინანსებით, მაგრამ ბოლოს უკვე ბრიტანეთის მთავრობის ხელშეწყობით, როგორც უკვე ვთქვი. ამ ინიციატივების მიზეზი სამოქალაქო მიზანი, სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბება და გაუცხოებელ საზოგადოებებს შორის კავშირის დამყარება და გაღრმავება. კობერმის არეალი საკმაოდ ფართო ბევრსფეროს მოიცავს და წლების განმავლობაში იზრდება ჩართულობა და ინტერესი ამ პროგრამის მიმართ. კაპიტანო ნაირა, როგორც ვიცი, ამ ანთოლოგიაში შესული არის ნიკოლოზ ბარათაშვილის, ისევე როგორც კოსტა ხეთაგოროვის ნაწარმოებები და ლექსები. მაინტერესებს, რატომ ჩააჩერეთ არჩევანი კონკრეტულად ამ პოეტებს? დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით ყველას. რაც შეეხება თქვენს კითხვას, მე უფრო ღრმად შემიძლია წარმოვადგენას კრებული. ნიკოლოზ ბარათაშვილამდე ამ კრებულში წარმოდგენილია ხალხური ლექსები, როგორც ქართულ, ისე ოსურ ანთოლოგიაში. შემდეგ არის ჰიმნოგრაფიის ნიმუშები წარმოდგენილი და შემდეგ იწყება კლასიკური ლიტერატურა ვეფხისტყაოსნის და ასე შემდეგ. თვითონ ნიკოლოზ ბარათაშვილის და კოსტა ხეთაგუროვიც იყვნენ ძალიან დიდი პოეტები ერთი ქართულ მწერლობაში და მეორე ოსურ მწერლობაში და მათთვის თითქმის მთელი სპექტრი ამ პოეტებისა არის შემდეგი თაობა, რომელიც ამოსავა სწორედ იქიდან ხედავენ, რადგან ჩვენ ისეთი ბრძნული სიტყვები როგორიც არის არც კაცი ვარგა რომ ცოცხალი მდარ საერთოდ არ შეიძლება სოფელში და სოფლისთვის არა იზრუნო და სხვადასხვები არის სახელმძღვანელო ადამიანისათვის. გარდა ამისა აქ კლასიკური მწერლობაა წარმოდგენილი, რასაკვირველი არა მარტო თანამედროვე არამედ ძველმა თაობამაც თარგმნა. ჩვენ ტრადიციულად გვაქვს ასეთი ტრადიცია, რომ თარგმანები სანამ ეს გარკვეული ურთიერთ დაპირისპირება მოხდებოდა, ყოველთვის იყო და სრულდებოდა. თუმცა შემდეგ გარკვეულწილად შეფერხდა ეს და აი აღდგენის ხანა ახლა ამ თარგმანებისა. ჩვენ მას ძველ კლასიკურ მწერლობას დავუმატეთ უკვე თანამედროვე მწერლები. ქართველი მწერლები, პოეტები არიან აქ შესული. მინდა მუხრამაჭევარიანის, ანა კალანდაძის, ბესი ქარანაულის, ტარიელ ხარხელაურის, ლია სტურუას, ნაირა გელაშვილის, მანანა ჩიტიშვილის და სხვათა და სხვათა ლექსებია თარგმნილი დღეისათვის. რადგანაც ამ ვიწრო პერიოდში პაუზამ ძალიან ბევრი რამ შეაფერხა, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს რაღაცნაირად აღვედგინა და სწორედ ამიტომ ჩავრთეთ ეს თანამედროვე მწერლებიც, რომელიც დიდი სიყვარულით ითარგმნა. ასევე ჩავრთეთ მეორე მხრიდანაც თანამედროვე პოეტები და ისინიც აქ წარმოდგენილი არიან. კეთილი. კულტურულ და ისტორიულ ფასეულობებთან ერთად სხვა მიმართულებითაც საინტერესოა ეს პროექტი გულისხმობ მკვლევარებისთვის, ქართველი და ოსი მკვლევარების ურთიერთობებისთვის. რას გვაძლევს ქართულ-ოსურ ურთიერთობებში ეს პროექტი?
Caucasian mosaic, a cover, same metal, Zeladian, Patnaria, Didi Hania, the Transalia, Mama, Optrets, Lebiscano, Vashim, Harsuch, Edit, Matmir, Kamutsamudia, Tipublicatis, Tabet, the Sarat, Saint Ersovanis, Chat Arabas, Ushaldam Projects, Rache, Heba. Robert Sukhavnishna, Pirulis Mizan, Cartel Dosur, Academic Rep Shoris, Kaushiris, Kam Areba, Matitanam Shomlovis to Sacher of Sirtis Shekneda, as well as Surianis, Kanut Areba, Popularizatia, Zalian Nishnovani, Sakit Rebia, Ramstot, Matobas of the Caucasian Mosaic, Asta, practice tunnels, Britannic Salches. Counter Nidam, Saubris Mitzurus, Quad, Proxia, Sikwisal. Queenie, Kanmosakitan, Razalab, it was Utier to Webis, Dahlo Webis. Utier to Webis, Dahlo Webis, Kiera, Zuga, that it was Sanya did him Nishton of Baustrom, Madaut, Sulhasa Borbellin, then Chventis, Mac Ordinary Belikahla, East Ziritadi, Roman Tarsibos, mythology respected them. I also sacked as it is Sitwa, Meshenis Dumar, as Davazak, Rastis, Nasimas, Moses Clint, Edith Romovi, the Shentan, two Esit Webigitra. Shenkarium the Gao, what a daitsa is. Is ever got cartouche, the Zogat, Caucasus, Darama to Caucasus, Arcebos, Tumris and the Masbin, this car, Olimolo, Bakusumat, Masbin Travis Essi, Akat Zalian did Zalak Sitpas, Titon Sitwa, Cartouchitsaris, Ramish Dolan, Tom Sitara, called Lexicure Teoli, Masowski, the Tribal Tatasset, Sheset Rebashi, Sitwiscatia. Is not from his party or Sanicatia, Martalicatia. The Osushik Ido Proshors Medis, Missim Nishnoloba. Nahas Tuch Aris Nishna Simas from Sitwis Zala, Nahas Yaris Adgilits, Sitwasan at Adgilits, Esis Adgilia Sadat Zendimabacatsebi, Temis Amatuim Sajir Boro to Saget Hevze Zrunaven, Jelobenta, Igamo, Dasna, Raro Gurunats, Arimatos, Temis Horebashi, Rau Ketesia, and Sitwasaks did Zala, Chinamas Daver Tentroza, Es Praseologi. I have a bit of a symbol of phraseologism. I have a sort of sit with Urtier Tasakashire blood, Urtier Dobis Arsadgenet, Dame Gonia Rom as Martlats Erteti, Shesanish Navim, Shudobian Exaris, Am Erebis Urtier Tasaho, but this Arsadgenet in Dobis Romans, Sam to Harotres, Aragostum Tadidi, Trini Didi, historical cemetery, Ivan Javahishvili wrote this. That's the Cartuli University machine as Erqua, even a Javash Sakhlevist, which is Sakhans Paul University. Imtau it was run out Darum, Osuri Abhazuri Ena, Shestauri Lukoda, Irvelu, Professor Tasabdos Tomaze, as it that Geni Liva Gamoidana, Rom, Abnis is Tudan, Rosagayas Nebodes University, Unda East Aulebodes University. Osuri da Abkhazuri ena. Da esiko sheshanishnave initsiativa martlats Georgi Akhledian iqo soretis didi metsnier romelmats am sakmes moqida kheli da sheshanishnave rogoc kitkhalet gvaqs zalyan didi madloba samtskhort bevri dro ar gvaqs rom upro vtslat da detalurat visevro tuntsa akhalgazrdebis da interesebaze aotsireblat unda aghnishnat zainteresov bevri ramketsdeba am imartulebit da zainteresov akhalgazdebistvis ramdenat zainteresov es qualopheri akhalgazdebi chartulebi iqven am tsignebis rogoc momzadebashi aseve illustrirebashi Zogadat with Omedama Cabot and Nairo Procongrat, Zogadat Ahokas, the Richards of Samshtovo Initiative, she critical of Nishtovo and Yaradakan, Esaiz Ahal Tower, Omotam Saubro, Ahalur Tertovichamo, Alibebaze, Ahalishes Lovishetawaze, Bazek, Aushevistam, Arabaze, Isin's Juanera to Urebe Mole Nebstama, Twism Shudova, the Taus of Clevets, Alan Nishnon, Paso, the Lendi Madlobam, Quen, Stomrovist, Armatabskis, Rotrogos, Quen, as a project.